მოგესალმებით, ვაგრძელებთ ლექციების ციკლს ქართული ენის ზოგად კურსში. ეს გახლავთ ჩვენი მერვე ლექცია და დღევანდელი ჩვენი საუბრის თემა იქნება არსებითი სახელი და არსებითი სახელის რაობა ჯგუფების შინაარსის მიხედვით, არსებითი სახელის ბრუნება, არსებითი სახელის რიცხვი და ვეცდებით რომ ძირთადად ამ საკითხებით შემოვიფარგლოთ. წინა მეცადინეობაზე ჩვენ საუბარი ჰქონდა მეტყველების ნაწილთა კლასიფიკაციაზე და ვთქვით, რომ ამჟამად მეტყველების 10 მეტყველების ნაწილს გამოყოფენ. ეს არის არსებითი სახელის, ზედსართავი სახელი, რიცხვი სახელი, ნაცვალსახელი, ზმნა, ზმნიზე და თანდებული კავშირი, ნაწილაკი შორისდებული და დავახასიათეთ ეს მეტყველების ნაწილები ზოგადად, რომ ისინი არის სრულმნიშვნელობიანი მეტყველების ნაწილებიც მიიჩნევა სახელები, ზმნა და ზმნიზე და ხოლო თანდებული კავშირი, ნაწილაკი შორისდებული ეს დამხმარე არასრულმნიშვნელობიანი სიტყვებია. რაც შეეხება მათ დაჯგუფებას ფორმაცვლის მიხედვით გამოიყოფა ორი ძირითადი ჯგუფი, ვთქვით, ეს არის ფორმაცვალებადი მეტყველების ნაწილები, სახელები და ზმნა და ფორმაუცვლელი მეტყველების ნაწილები, ზმნიზე და თანდებული კავშირი, ნაწილაკი შორისდებული. იქვე აღვნიშნეთ, რომ ამ კლასიფიკაციაში ცალკე დგას შორისდებული, რომელიც მართალია ფორმაუცვლელია, მაგრამ ნამდვილად ვერ ითვისებს დამხმარე სიტყვის ფუნქციას, იმიტომ რომ იგი სულ ცალკე დგას განკრძვებით დგას წინა დადებაში და მხოლოდ გარკვეული ემოციური თქმელის ემოციური დამოკიდებულების გამომხატველი გახლავთ, ნათქვა მისად. საიდან მოდის მეტყველების ნაწილთა ამგვარი კლასიფიკაცია? ეს შეიძლება პირობითად ასეთაც ვთქვათ, ეს არის ეგრეთ წოდებული საერთაშორისო კლასიფიკაცია მეტყველების ნაწილებისა და მოდის იგი ჯერ კიდევ ჩვენს წელთაღრიცხვამდე მეორე საუკუნიდან ძველ საბერძნეთში დიონისე თრაკიელმა შეადგინა ტექნე გრამატიკე. ანუ ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, გრამატიკის სახელმძღვანელო. ახლა ტექნე გრამატიკეში დიონისე თრაკიელმა გამოყო 8 მეტყველების ნაწილი. ეს მეტყველების ნაწილები იყო სახელი, აქციეთ ყურადღება, აქ არსებითი სახელი, ზედსართავი სახელი და რიცხვი სახელი იგულისხმება. ეს იყო ნაცვალსახელი, ნაწევარი, ანუ ართრონი, რომელიც თანამედროვე ქართულში საერთოდ არ გვაქვს. ზმნა, მიმღეობა, აქციეთ ყურადღება, აქ მიმღეობა ცალკეა გამოყოფილი. ზმნის ართი, ანუ ზმნიზე და კავშირი, წინდებული. ეს იყო ტექნე გრამატიკეს მიხედვით პირველი კლასიფიკაციის და მეტყველების ნაწილებისა. ამ კლასიფიკაციით იხელმძღვანელეს შემდეგ რომაელებმა და ლათინურ ენას მიუსადაგეს ამგვარი კლასიფიკაცია მეტყველების ნაწილებისა. ქართული კლასიფიკაციაც მეტყველების ნაწილებისა ძირითადად ამას ეხმობა. ეხლა რამდენად ზუსტი ამგვარი კლასიფიკაცია მეტყველების ნაწილებისა, მე წინაზეც გითხარით, რომ მაინც და მაინც ართვლიან მას გამართლებულად, იმიტომ რომ ორი ძირითადი ნაკლი ახასიათებს. ერთი, რომ უნდა იყოს მორფოლოგიური კლასიფიკაცია და ფაქტიურად ეს არის სიტყვების კლასიფიკაცია სემანტიკური თვალსაზრისით და მე კიდე როგორც კლასიფიკაცია მთლად ზუსტი არ არისო თვითონ ენათმეცნიერებიც აღნიშნავენ ამას. დღეს ახლა ჩვენ გვექნება საუბარი ამ კლასიფიკაციის მიხედვით პირველ მეტყველების ნაწილზე. ეს არის არსებითი სახელი. მოდით ცოტა ცლად ვისაუბროთ არსებითი სახელის რაობაზე. ტრადიციულად ასეთი განსაზღვრება არსებითი სახელის რაობისა მიღებული, რომ არსებითი სახელი არის მეტყველების ნაწილი, რომელიც აღნიშნავს საგანს და უპასუხებს კითხვებზე ვინ და რა. ერთი სიტყვით, ამ განსაზღვრებაში ცალკე უნდა გამოვყოთ საგნობრიობის გამოხატვა. ტერმინი არსებითი სახელი წარმომდგარია იქიდან, რომ დიდი ნაწილი არსებითი სახელებისა ისეთ რაიმეს აღნიშნავს, რაც რეალურად არსებობსო. წერს აკაკი შანიძე, მაგრამ ეს ტერმინი პირობითია, თუ არსებითი სახელი ამ შემთხვევაში რეალურად არ არსებულს აღნიშნავს.
როგორც აღნიშნეთ, არსებითი სახელის კითხვებია ვინ და რა. არსებითი სახელი ქართულში ბევრად უფრო მარტივია, ვიდრე სხვა მეტყველების ნაწილები და მეორე მხრივ ვიდრე ეს მეტყველების ნაწილი არსებითი სახელი სხვა ენებში. ქართული არსებითი სახელი მარტივია მეთქი ევროპულ ენებთან შედარებით, იმიტომ რომ აქ არ აქვს გამოხატული სქესის კატეგორია. და თქვენ მოგეხსენებათ, რომ რუსულში ამ სქესის კატეგორიის მიხედვით გამოყოფილი არის ბრუნების 3 ჯგუფიც კი. იმდენად რთულია იქ არსებითი სახელის ბრუნება, იმდენად რთულად არის წარმოდგენილი. გრამატიკული სქესი კი ქართულ ენას არ გააჩნია, თუმცა იყოც და მინდა გითხრათ ეს, რომ ხელოვნურად შემოეტანათ სქესის კატეგორია ქართულ ენაშიაც, თუმცა ვერ დაამკვიდრეს იგი. მაგალითად, სქესის კატეგორიის შემოტანის და ხდება ანტონ კათალიკოსთან, ხდება მანამდე პეტრიწის შრომებში, სულხან საბაორბელიანთანაც ხდება. ესე იგი, შეიქმნათ და რომ გრამატიკულადაც გამოეხატათ მდედრობითი სქესი და ალბათ რუსულის და ევროპული ენების ანალოგიით სადეს კიდეც ამგვარი გამიჯნა მამრობითი და მდედრობითი სქესისა. ხელოვნურად, რა თქმა უნდა, ეს იყო მეფე, მეფა, ღმერთი, ღმერთა, მთავარი, მთავრინა, ეს ძალიან ხელოვნურად შემოტანილი კატეგორია გახლდათ, მოგეხსენებათ და ამდენად ვერ დამკვიდრდა, იმიტომ რომ ენა კანონმდებელი ენისა და არა ამბანთ თეორეტიკა, ბევრჯერ უნდა გავიმეოროთ ეს. ეხლა არსებითი სახელი შინაარსის მიხედვით გამოყოფენ შემდეგ ჯგუფებს. ეს არის სულიერთა და უსულოთა, ვინ და რა ჯგუფის, კონკრეტული და აბსტრაქტული, საკუთარი და საზოგადო, კრებითი, ნივთიერებათა და მოქმედების არსებითი სახელები. შევჩერდეთ ახლა თითოეულ მათგანზე ცალ-ცალკე. სულიერთა და უსულოთა მიხედვით არსებითი სახელის დაყოფა, მე მგონი გასაგებია, სულიერია ისეთი არსებითი სახელი, რომელსაც საკუთარი ძალით მოძრაობა შეუძლია, უსულოა არსებითი სახელი, რომელსაც საკუთარი ძალით მოძრაობა არ შეუძლია. ჩვეულებრივ, ამგვარი კლასიფიკაცია სულიერ და უსულო საგნებისა. თუმცა ძალიან ხშირად ენა აყდენს ამ უსულო საგნების გასულიერებას. მაგალითად, მანქანა ყავს თუ მანქანა აქვს. მანქანა ამ შემთხვევაში, რადგან თავისი ძალით გადაადგილდება, თავისით შეუძლია მოქმედება, გასულიერებულია და უკვე დამკვიდრებული არის ენაში ასეთი ფორმა მანქანა ყავს და არა მანქანა აქვს. დიახ, რაც შეეხება ვინ და რა ჯგუფის მიხედვით სახელების გამიჩნას. ეს ქართულისათვის ცოტა სპეციფიურია, მიაქციეთ ყურადღება, რომ ქართულში კითხვა ვინ დაესმის მხოლოდ ადამიანის აღნიშნულ სახელებს, კითხვა ვინ დაესმის მხოლოდ ღმერთს და ადამიანს. ერთი პოეტი წერს კიდეც ამის შესახებ. სხვა ენებში კითხვა ვინ დაესმის ყველა სულიერ საგანს. ინდოევროპულ ენებზე მაქვს, რა თქმა უნდა, მხედველობა. ინდოევროპულ ენები მაქვს მხედველობაში. Who is barking? A dog is barking. ვინ ყებს? ძაღლი ყებს ინგლისელი იტყვის, ან კტოლაეთ, საბაკალაეთ იტყვის რუსი. მაგრამ ქართულში ვინ ყებს? არასწორი ფორმაა, რა ყებს, რა ბღავის, რა კნავის. იმიტომ რომ ამ სულიერ საგნებს დაესმით კითხვა ვინ, რა, იმიტომ რომ ისინი არა ადამიანს აღნიშნავენ. ეხლა ამგვარი დიფერენცირება ვინ და რა ჯგუფის სახელებისაო, ჩიქობავა ვარაუდობს, რომ უნდა იყოს გამოძახილი უძველესი კლას კატეგორიებისა, რომლებიც იბერიულ კავკასიურ ენებში არსებობდა და ამ ვინ ჯგუფის სახელებმა ეს ადამიანის კატეგორია შემოგვინახაო. ჩვენ ახლა ამით დავკონკრეტებით მხოლოდ ამაზე შევჩერდებით და უფრო შორეულ პერიპეტიებში ვერ წავალთ, დროის ლიმიტი ამის საშუალებას არ გვაძლევს. კონკრეტული და აბსტრაქტული. კონკრეტულია სახელი, რომელიც აღნიშნავს ისეთ საგანს, რომელსაც ნივთიერი სახი აქვს, ასე აქვს იგი განმარტებული ლეო კვაჭაძეს. ანუ რომლის დანახვა, ხელით შეხება და გრძნობის ორგანოებით აღქმა შეიძლება. ასეთია ქვა, მერხი, ადამიანი, კაცი, სკამი, კარადა და ასე შემდეგ. ახლა აბსტრაქტულია სახელი, რომელსაც ნივთიერი სახე არ გააჩნია.
იგი განყენებულად არის წარმოდგენილი, მაგრამ მას დაესმის აუცილებლად არსებითი სახელის კითხვა რა. იგი აბსტრაქციაშია. აბსტრაქტული სახელი ლექსიკური მნიშვნელობის მიხედვით მრავალფეროვანია. იგი შეიძლება აღნიშნავდეს თვისებას, მაგალითად ვაჟკაცობა, სიელამაზე, შეიძლება აღნიშნავდეს მოქმედებას, გმირობა, მხეცობა, მდგომარეობას, სიმშვიდე, მეცნიერების ამა თუ იმ დარგებს, მათემატიკა, დარვინიზმი და ასე შემდეგ. აბსტრაქტული სახელები ძირითადად ეს არის ნაწარმოები, არსებითი სახელები და ისინი იწარმოება ება, ობა ბოლოს ართით, მაგალითად კაცი, კაცობა, ბოროტი, ბოროტ ება, ან თავსართ ბოლოს ართის სი ეს ან სიოს დართვით მაგალითად სიდიდე, სიკეთე, სიღარიბე და ასე შემდეგ. საკუთარი და საზოგადო სახელები. საკუთარია სახელი, რომელიც ქვია ერთ რომელიმე საგანს. ჩვეულებრივ საკუთარ სახელთა რიგში განიხილავენ ადამიანთა სახელებს, ანთროპონიმებს, გეოგრაფიულ სახელებს, ტოპონიმებს, ადგილების სახელწოდებებს, მდინარეთა სახელწოდებებს, ცხოველებისათვის შერქმულ სახელებს, წიგნების, ჟურნალ-გაზეთების დაწესებულებების, პლანეტების სახელებს, ხოლო საზოგადო არის სახელი, რომელიც მრავალ ერთნაირ საგანთა ნაკრებს აღნიშნავს. თუმცა შეიძლება ისე მოხდეს, რომ საკუთარი სახელი იქცეს საზოგადოდ ან საზოგადო სახელი იქცეს საკუთრად. მაგალითად, საკუთარი სახელი თათქარიძე, მაგრამ თუ მას ობა სუფიქსს დაურთავთ, მივიღებთ თათქარიძეობა, რაც უკვე თავისთავად განყენებული სახელია, აბსტრაქტული სახელია. ან კიდევ ია პატარა გოგონაა, სულ 4 წლისა. ამ შემთხვევაში ია საკუთარი სახელია, მაგრამ ია ლურსთვალა ყვავილია, იგი უკვე ზოგადი საზოგადო სახელი გახდა. კრებით სახელებში უნდა მოვაქციოთ ერთნაირ საგანთა კრებული, ასეთებია ფარა, ჯოგი, ნახირი, ხალხი, ერი, ჯარი, ერთნაირ საგანთა სიმრავლეს აღნიშნავს. კრებითი სახელი სიმრავლეს კი აღნიშნავს, მაგრამ თვითონ ამ კრებით სახელს აქვს მხოლობითი რიცხვის ფორმა და ამიტომ ზმნა შემასმენელს მასთან ყოველთვის მხოლობით რიცხვში უნდა შევათანხმოთ, ეს კარგად დაიმახსოვრეთ. ჯარი მოდის და არა ჯარი მოდიან, ჯარი იბრძვის და არა ჯარი იბრძვიან, ხალხი დუმს და არა ხალხი დუმან. ნივთიერებათა სახელები. ნივთიერებათა სახელებად პირობითად გამოყოფენ ქიმიურ ელემენტებს, ოქრო, ქლორი, მაგალითად პროდუქტებს, პური, ხორცი, სასოფლო-სამეურნეო კულტურებს, ლობიო, siმინდი, მოქმედების სახელებს რაც შეეხება, ჩვეულებრივ აქ განიხილავენ მოქმედების აღნიშნულ არსებით სახელებს, ეს არის დგომა, ჯდომა, ხატვა, წერა და ასე შემდეგ. ეხლა, რამდენად ზუსტია საკუთარი სახელების შინაარსობრივი ჯგუფების ამგვარი დიფერენცირება. მოქმედების სახელებზე მაგალითად ერთნაირი აზრი არ არსებობს და სავსებით სამართლიანადაც მე ვეთანხმები ამ აზრის მესეურთ, იმიტომ რომ მოქმედების აღნიშნული სახელი თავისი შინაარსით უფრო ზმნას ენათესავება, ვიდრე არსებით სახელს. მერე კიდევ სადავოა ერთ სიტყვით ეს სახელი და დააკვირდით კიდევ, აქ დიფერენცირება ხდება შინაარსობრივი ჯგუფებისა ზუსტად სემანტიკის მიხედვით. ეხლა რამდენად არის ეს გრამატიკის კომპეტენცია, ეს სულ სხვა საკითხია, იმიტომ რომ ჩვენ შევთანხმდით, რომ გრამატიკის კომპეტენცია ეს გახლავთ სიტყვათა ფორმა, ცვლა.